შუადღემში დობისა ობიექტივის ტელე და რადიო ეთერში რეგიონული სიახლეების დროა ეთერშია ტოქ-შოუ კახეთის საათი მე ჟურნალისტი ილია მარტყოფლიშვილი ვარ ჩვენ მომდენო 50 წუთის განმავლობაში სიღნაღის მუნიციპალიტეტში მიმდინარე მოვლენებზე ვისაუბრებთ იქ დაგეგმილ სამუშაოებზე თუ განსახორციელებელ პროექტებზე ჩვენი გადაცემის სტუმარია სიღნაღის გამგებელი დავით ჯანიკაშვილი, რომელიც ჩვენს და მაყურებლის შეკითხვებს უპასუხებს, მაყურებელს შეუძლია დარეკოს ტელეფონის ნომერზე 0322-3885 კითხვა დაუსვას სიღნაღის გამგებელს ან მათი პრობლემა მიაწოდოს რაიონის გამგებელს და მისი მოსაზრებები მოისმინოს სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით 0322-3885-ია ჩვენი ტელეფონი და პირდაპირ ეთერში ვართ ველოდებით სიღნაღის და მისი სოფლების მაცხოვრებლების აქტიურობას ეს კი 2 წუთში მანამდე მცირე საინფორმაციო გამოშვება კახეთის რეგიონის ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის სოფლის მეურნეობის მინისტრი ჰან ჩანგფუს და სამინისტროს დელეგაცია ესტუმრა დელეგაციას გუბერნატორმა ირაკლი შიოლაშვილმა და საქართველოს სოფლის მეურნეობის მინისტრმა ოთარ დანელიამ კახეთში უმასპინძლეს სტუმრებმა ალავერდის სამონასტრო კომპლექსი ალავერდის ღვინის მარანი და საფუტკრე მეურნეობა ასევე წინანდალში 100-წლიანი ვაზი დაათვალიერეს დელეგაციის წევრებმა ასევე ყვარელში კომპლექსი გვირაბი დაათვალიერეს და მისი ტურისტულ პოტენციალზეც ისაუბრეს ამას გარდა მთავრობის ადმინისტრაციის რეგიონებთან და ადგილობრივ თვითმმართველ ორგანოებთან ურთიერთობის დეპარტამენტის ახლად დანიშნული ხელმძღვანელი კახეთის რეგიონს ეწვია გიორგი ამაშუკელმა პირველი სამუშაო გაცნობითი ხასიათის შეხვედრა კახეთის გუბერნატორთან და მუნიციპალიტეტის გამგებლებთან გამართა ამაშუკელი რეგიონში არსებულ მდგომარეობას გაეცნო და შეხვედრაზე კახეთის მხარეში დაგეგმილ და მიმდინარე ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ისაუბრა ინფორმაცია უშუალოდ გამგებლებისგან მოისმინა და ახალგაზრდით აღნიშნა, რომ მთავრობის განსაკუთრებული ყურადღება მიმართულია კახეთის რეგიონის განვითარებების და იქ არსებული პოტენციალის მაქსიმალურად გამოყენებაზე. ნახოთ ახლა ვიდეო თელავიდან. საკმაოდ საინტერესო შეხვედრა შედგა მხარის გუბერნატორთან ერთად შევხვდით 9 მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობას განვიხილეთ ყველა ის ინფრასტრუქტურული პროექტები რომლებიც წელს განხორციელდება და მიმდინარეობს რეგიონში ეს გახლავთ სახელმწიფო ბიუჯეტით დაფინანსებული დაახლოებით 21 მილიონი ლარის ღირებულების პროექტები და ასევე ადგილობრივი ბიუჯეტით დაფინანსებული პროექტები ჩვენთან სტუმრად იმყოფებოდნენ სახელმწიფო კანცელარიის რეგიონებთან ურთიერთობის სამსახურის ახალი ხელმძღვანელი გიორგი ამაშუკელი თავის თანხლებირებთან ერთად, ინფრასტრუქტურის სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად, ჩვენ რეგიონში არსებული მდგომარეობა გავაცანით, მიმდინარე ინფრასტრუქტურული სამუშაოები, მთავრობის მიერ გამოყოფილი თანხების ფარგლებში რა ეტაპზე არის დღეს მდგომარეობით ინფრასტრუქტურული პროექტები, ძირითადად ეს იყო გაცნობითი ხასიათის შეხვედრა, თუნ პატრონმა გიორგიმ გაიცნო რაიონის გამგებლების თვითონ მოისმინა რაიონში არსებული პრობლემები და ისახა ასევე გადაჭრის გზები და ფიქრობ, რომ ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა იყო და რაც ყველაზე მთავარია, დარწმუნებული ვარ, ჩვენი მომავალი თანამშრომლობა ძალიან ეფექტური და ნაყოფიერი იქნება. დღეს გაცნობითი ხასიათის შეხვედრა ბატონ გიორგი ამაშუკელთან, ჩვენ ვისაუბრეთ მიმდინარე პროექტებზე, რომელიც გამოყოფილია რეკომენდებიდან, აგრეთვე ადგილობრივი ბიუჯეტით მიმდინარე ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, ჩვენ ვისაუბრეთ გასაჭირზე, რა გავახსენე ქალაქში, რა გასაჭირი და რა შეგვიძლია მთავრობის დახმარება და მივიღეთ თანხმობა თანადგომაზე არსებული სახელმწიფოდან გამომდინარე. ახლა კი ჩვენი რეპორტაჟი ყვარლიდან, ყვარელში მსოფლიო ორბენა გამართა საქველმოქმედო აქცია, ნახოთ კადრები. დღეს ვატარებთ მეორე საქველმოქმედო ღონისძიებას, რომელიც ამ მსოფლიო პროექტი მონაწილეთა რაოდენობა გაზრდილია 2-მაგად. ტემპერატურა იმატებს ყველანაირი გაგებით. ძალიან გვიხარია დღევანდელი დღე შედგა. არის ძალიან კარგი განწყობა, ორგანიზატორები ვღელავთ, მაგრამ სასიამოვნოდ, ყველაფერი მზად არის. ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა,
amazuke araertkhlo kman uchi saubari mishnolovani elementarul imisatvis ro tvkat tsarmoidgnet ramdeni adamiani aris musuli ramdeni adamiani aris gaertianebuli ramdeni sferos adamiani ari ak musuli ak aris sportsmeni ak aris tvkat sazogado moghatse tvkat an tvkat ubralo rigiti adamiani an tundas tvkat vinme musikosi mishnoloba araq sportsmenebi kide tvkat ki svada svaget amerikuli ragbis sportsmenebi arian rats zhan maharebs ara marto ak ak vart chven shishmupirebi. Când am ajuns la Ramdenet, mașta buricam o guvită, trei ani de lihonisieba, soplior, bola, adamienebi, vinc trei smonați leu basketbuloben, solidarul basutsha deben, surgitul din tao de bula adamienebsta, clienele ce mă sunt tanhebi, kada igzauneba, kada igzauneba, surgitul din tao de bula adamienebsta, da sa humare blat. Trei smonați leu aris, hutia ta si adamieni, gulșemat kio arkideu pro beuria, ta მე ძალიან კმაყოფილი და ბედნიერი ვარ იმით რომ სწორედ კახეთში ტარდება მსგავსი ღონისძიება. ეს უკვე მეორე წელია შაშან დავიწყეთ ჩვენ პირველი წელს შაშან ჩავატარეთ და წელს ტარდება უკვე მეორედ. მიხარია ის რომ ორმაგად გაზრდილი არის როგორც მონაწილეთა რაოდენობა ასევე გულშემატკივართა რაოდენობა და ვფიქრობ რომ ეს ტრადიცია სწორედ კახეთში დამფუძნდება, დამკვიდრდება და World Run-ის ეს ღონისძიება გამართება ყოველთვის სწორედ კახეთში. Hualda Zeg, Tsamel da Totkmet Mai, Sagare Josta, Dedoplis Haros Municipalitetis, Tsalkeul Soplep, Energomo Marake Patroevich, Ezgudeba, Rogorsk Ahetis Energodistribucija, Ziatshadeben, Elektroenergiis, Gatishis Mizezi, Sahemtipo, Elektrosistemis Mir, Kesat Gur, Badia Urshi, Dedoplis Haroshi, Dageg Mili Samushaoebia. Cosat gur badia uși, țamet mai izdagic milisari, abilitații o samușa obist, armoi bastan dacă și revit, xel și chartul, sagari jos municipalității soplebs, ior mugalos, tu zagramas, da badia uși, tolmet idan tot cum ți-a atam de șeuț de ba electromul marageba, a se vede de plis haros municipalității randenime soplebs, cosat gur de plis haroși, ceasat arebeli profilacticului samușa obist gamo, de doplis haroși tot hmet mai stertmet idan hutmet saatam de electroenergie smitso debat, droebi ceez gudeba, kalak de doplis haros, da de doplis haros randenime sopes, propilactiguri samușaubis da sulebis tanave, kselidan gatișul municipalitete și energomo maragebis smitso deba, struli datul tuit artgeba, atshadeben, kahetis energodistribucija și. Ahlaki Kahetis Kahets განსაკუთრებით ბევრი ტურისტი სტუმრობს, ტურისტების სიმრავლის გამო სიღნაღის სასტუმროებში თავისუფალი ადგილები აღარ არის. Სრულად არის დატვირთული სიღნაღში მოქმედი 30-მდე საოჯახო ტიპის სასტუმროც ტურიზმის საინფორმაციო ცენტრის ოფიციალური მონაცემებით. Bolo ერთი კვირის განმავლობაში სიღნაღში შემოსული ტურისტების რაოდენობა აპრილისთვის მონაცემებს უკვე ორჯერ აღემატება. Სიღნაღს ყველაზე მეტი ვიზიტორი რუსეთიდან ყავს. Იმ მიზნით, რომ სიღნაღში ყველა საინტერესო ადგილის ნახვა შეძლონ, სპეციალური მარშრუტის ასარჩევად ვიზიტორების ნაწილი ტურიზმის საინფორმაციო ცენტრს მიმართავს. Საინფორმაციო ცენტრის ოპერატორის ნანა კორაშვილის განმარტებით ტურისტები ძირითადად ისტორიული და კულინარული ტურებით ინტერესდებიან. Შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით 2015 წლის აპრილში გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით საქართველოს სახელმწიფო საზღვარზე გადაადგილებული ვიზიტორების რაოდენობა 0.4%-ით გაიზარდა და სულ 394.634 გადმოსვლა განხორციელდა, ასე რომ
am dat ჩვენ გადაცემის სტუმართან, სიგნალის გამგებელთან, დავით ჯანიკაშვილთან ერთად ვისაუბრებთ. Ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერია 0322-38805 და როგორც გითხარით, გადაცემის სტუმარი სიგნალის გამგებელი, ასე რომ სიგნალის და მისი სოფლების მაცხოვრებლებს შეუძლიათ დარეკონ ნომერზე 0322-38805 და კითხვა დაუსვან რაიონის გამგებელს. Შუა დღემშვიდობისა ბატონ დავით, დიდი მადლობა რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი ხართ. Media ზოგჯერ არცელებდა ხოლმე ინფორმაციებს, რომ თქვათ სიგნალში სასტუმროები იხურება. Am ფონზე ჩვენ ვისმენთ, რომ არც ერთი ადგილი ამ წუთასაც სიგნალის სასტუმროებში თავისუფალი არ არის და განსაკუთრებით ტურისტული სიმრავლე შეინიშნება. Თქვენ როგორც სიგნალის ხელმძღვანელს რა ინფორმაცია გაქვთ ტურისტულ ნაკადთან დაკავშირებით? Მოუსალმებით ბატონ ილია, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. Დღევანდელ დღეს გილოცავთ ყველას, მრავალს დაესწარეთ. Rad ce e turistul, turismul, turistul, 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 Da, es piki, tocat ra perioadam de șeleva gagrat. Es piki, nu e bris pe unde gzeldeva coltis. Anu adgilebis problemat, teli zapholis gan maulubași, aris holt. Teli zapholis, da, șem odgomis gan maulubași. Amitom marisino, damatevit, ich se nebe sastu. Ceilica ce ori sastu, nu sami sastu, nu mai ce ma tebe. Kerzu sastu, nu e bzi el aparat. Ai zamtris gan maulubași, concretul la dar maxos magram, medit șukte bodarum, romeligat, da, sahele bi sastu, nu e bi da, i hurat. Cu ene informații, ti sta horuli sastu, nu e bi am jamat, art genilia. Da, i hurat, ori tu sami sastu, nu e bi solomoni, i pe romelic. Cam gândul meu, nu văd să da, ori scoa sa stumro. Baram, dai hune, da, e tis brigete, tu arste, brigete, dai hura, ori tweet, sami tweet, da, aparil nu, coile sa stumro, rogot, scui maximul lotaris da turtuli. Anu, am tot asi, mateți ca na. Și e gândul meu, gândul meu, imden din nakadi, și e modisul, sala mu, restaurant și adgris, el meu n-a hautat luat. Tia. Zogadat, ramdel na daris, tocat am sezonze, მიღებული შემოსავალი ამ ოჯახებისთვის წლიური უზრუნველყოფის გარანტი. Შეიძლება ითქვას, რომ ჩვენს მუნიციპალიტეტში 14 წარმოადგენ ერთეული არის და ყველაზე მეტად დაკავებული, დასაქმებული მუშახელი არის სიგნალში. სიგნალში მე ისვიათად შემოდის განცხადება სიგნალიდან, რომელიც სამსახურს თხოვს. Იმიტომ რომ ყველა დასაქმებული არის. 90% სიგნალი დაკავებული არის კერძო სასტუმროში და ანუ მაღაზიების ქსელში და კერძო რესტორნებში. Ანუ ქალაქ სიგნალების და ნაწილობრივ ნუკრიანელების საარსებო საშუალება არის ტურიზმი. Და სხვა სოფლებს რაც შეეხება, აი რამდენად არიან ჩართულები იგივე, თუნდაც მუშახელი ან სხვა გვარ. Ну, სასტუმროებში ძირითადად როგორც თქვი, ნაწილი მოსახლეობა დასაქმებული არის სოფელ ნუკრიანიდან, სოფელ ანაგიდან, სოფელ და ქალაქ ცნორიდან, რომელიც სიგნალის მიმდებარე ტერიტორიებზე არის. თანარჩენი ძირითადი მოსახლეობა დასაქმებულია ძირითადად კერძო ნაკვეთებში, მიწებზე. Ანუ ძირითადი საარსებო საშუალება მაინც სოფლის მეურნეობა არის. Ჩვენი ტელეფონია 0322-38805 და სიგნალის გამგებელი დავით ჯანიკაშვილია ჩვენი სტუმარი, ასე რომ სიგნალის მაცხოვრებლებს გელოდებით პირდაპირ ეთერშია ჩვენი გადაცემა. ბატონ დავით, გადავიდეთ რეგიონული ფონდიდან დაფინანსებულ პროექტებზე. Წელს ჩვენი სტუმარი თქვენ არ ყოფილხართ, გასულ წელს შეხვდით ეთერში, ასე რომ წელს ამ კუთხით რა იგეგმება ან რა მიმდინარეობს? Gasul წელს რეგიონული ფონდიდან ჩვენს მუნიციპალიტეტს გამოყოფილი ჰქონდა 1.800.000 ლარი. Წელს ეს თანხა გაიზარდა და სახელმწიფო დაფინანსება მოქცა 2.400.000 ლარზე. Ანუ ყველა პროექტი ფაქტობრივად ჩაბარებული ინფრასტრუქტურის სამინისტროში, ნაწილობრივ ტენდერებიც გამოცხადებული გვაქვს. Შეიძლება ითქვას, რომ მაინც მთავარი მიმართულება სასმელ წყალზე გვაქვს
ჩვენ პრიორიტეტი აგებული. Მოგეხსენებათ, გასული წელი ურთულესი წელიწადი იყო ჩვენი რაიონისთვის, იმიტომ რომ გვალვა იყო, მოსახლეობას გაუჭირდა სასმელი წყალი და წეს გავითვალისწინეთ 9 ჭაბურღილი და 1 სათავე ნაგებობა. Ამ ყველაზე რთული მდგომარეობა ამხრივ ქონდა სოფელ ანაგაში და საქობოში. ანაგაში წელს გაკეთდება 2 ჭაბურღილი, შემოდგომაზე გაკეთდა დამატებით 1 სათავე ნაგებობა, 2 ჭაბურღილი გაკეთება სოფელ. Ის გიხდით ბატონ დავით, ზარი შემოვიდა და ნუ დავაყოვნებთ, მერე გავაგრძელოთ. გისმენთ ეთერში ხარ? Ალო, ხირსი გაწუხებთ. Sirnaris raionidan Khirsidan. Chans sofelshi gaketsa sabavso bari da. Didi madloba deputat Gelasils Kamgebels David Janikasilsa da mis tanashemtes Maya Sukhishus. Es mati damsakhureba tsveni shvilebi rom tels am lamas bakhshi ivli shevlen. Didi madloba. Akhamde rogor akherkhebdit. Akhamde iqo nakhirav shenobashi. Მაყურებელ გესმით ჩვენი? ქალბატონო. გისმენთ. Აი თქვენ რომ მოგვიყვეთ, აქამდე რა პრობლემა იყო ამ ბაღთან დაკავშირებით? როგორ წვალობდით ამ? კერძო სახლში იყო ბაღი. და არც იყო ნორმალური და ეხლა გააკეთეს და დიდი მადლობა. Ulamazesi ბაღი გაგვიკეთეს და დიდი მადლობა. სხვა რა პრობლემები აქვს ხირსას, შეგიძლიათ გითხრათ? Ჯერჯერობით, რა ვიცი, აი სახურ корпуსები, სახლები არის დასაფარებელი და წვიმა ძალიან ჩამოდის. Კარგი, დიდი მადლობა. ჩვენი ბევრი კარგი გაკეთდა. დიდი მადლობა ყველაფერს. მადლობა ზარისთვის. 03-222-388-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი და სიღნაღის გამგებელია ჩვენი გადაცემის სტუმარი. ბატონ დავით, ამ ხირსის ბაღზე უფრო დავაკონკრეტოთ, რა სამუშაოები, რა მოცულობის დაფინანსება? Ანუ ხირსის ბაღი ჩვენ რეაბილიტაცია გაუკეთეთ, შენობა ნაგებობა იყო მუნიციპალიტეტის საკუთრება და ადგილობრივი ბიუჯეტით გავითვალისწინეთ. ხირსის ბაღი იყო ნაქირავების შენობაში, არ იყო ცენტრალური გათბობა, საკანალიზაციო სისტემები, ანუ ძალიან რთული პირობებში ცხოვრობდნენ, იყვნენ ეს ბავშვები. ბაღი გავაკეთეთ, მართლაც ცენტრალური გათბობა არის, საკანალიზაციო სისტემა, კარგი ოთახები ყველაფრით მოწყობილი. ამჟამად მიმდინარეობს ბაღის წინ სკვერის რეაბილიტაცია. საუკეთესო სკვერი იყო მანდ 30-იანი წლები, 10 წლების წინ და იმ სკვერს უნდა გაუკეთოთ ამ ერთკვირაში რეაბილიტაცია. გარდა მაგისა, ხირსის მოსახლეობა მარიცის, ხირსაში განათლების სამინისტრო გამოაცხადა ტენდერი, გამარჯვებული კომპანია გამოვლენილი არის, 200,000 ლარი არის გამოყოფილი ხირსაში საშუალო სკოლის რეაბილიტაცია, ანუ სკოლაც თანამედროვე სტანდარტების დონეზე. ანუ წელს უნდა დაიწყოს ეს სამუშაოებიც. გამარჯვებული კომპანია არის, ალბათ ერთკვირაში, ორკვირაში დაიწყებენ ხირსის სკოლის რეაბილიტაციაც. რაც შეეხება მოსახლეობის ზოგიერთი ჭერის გადახურვის სამუშაოებს, მე მოსახლეობა ჩემთან იყო ამოსული, წელს რამდენად შესაძლებელია არ ვიცით, იმიტომ რომ ავარიული ბინების გადახურვას იწყებენ. ჭერის გადახურვები კი, მაგრამ წელს ჩვენ ხირსაში გავითვალისწინეთ ერთი ჭაბურღილის კეთება, რომელიც 70,000 ლარი არის, წელს გაკეთდება, ანუ თანხა ხირსაში დაახლოებით იმდენ იხარჯება წელს, რომ რამოდენიმე წელიწადში არ დახარჯულა და თუ წელს მოახერხებ, თუ არ და მემრის აუცილებლად 2-3 სახლის გადახურვა მოხდება ხირსაში. დიახ, ბაღი რო დავაკონკრეტოთ, რა დაფინანსებით მოხერხდა მისი რეაბილიტაცია? ბაღი ჩვენი ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოიყო თანხები და მოხდა მისი რეაბილიტაცია. Და რეგიონულ ფონდების პროექტები, ვთქვათ, რას ეხება ძირითადად? ძირითადი პრიორიტეტი მაინც არის წყალი, არის გზა და არის ბაღები. დიახ. რეგიონული ფონდი 2,400,000 ლარი არის. აი კონკრეტულად რომ სოფლებში გავიდიან? კონკრეტულად 9 ჭაბურღილი გვაქვს, 2 ჭაბურღილი არის ანაგაში, 2 ჭაბურღილი ვაკირში, 1 საქობოში, 1 ჯუგანში, 1 ხირსაში, 1 მაღაროში, 1 ბოდბეში და სათავე ნაგებობა სოფელ ხორნაბუთში. გარდა მაგისა, საქობოში 100,000 ლარია გამოყოფილი ბაღის რეაბილიტაციისთვის, ავეს უაღრესად კარგი შენობა, მაგრამ ძალიან ცუდი პირობებში ეს ბაღი გარემოთდება. ასევე გზები გაკეთდება ტიბანში, მაღაროში, ბოდბეში. რეგიონული განათლების ფონდი 2,400,000 ლარი არის გამოყოფილი. ამის გარდა 46% 46 პროექტი განხორციელდება სოფლის მხარდაჭერის პროგრამიდან,
romelit sa ești vidas iatasi lari tuns raionis gamogopi. Pih, nuli sami ori ori, sami roa doa ascutia telefonis numeri da signalis gamgebeli upaș suhebs tkuen șekit hoib, sa serum signalis da misi soplebis matzhorevleb șekit liat iakti urotaiem numerze, nuli sami ori ori, sami roa doa ascuti. Soplis programe bze axene cuidas iatasi lari, tunca mzariak ideverti gismend. Alo, mogesele lui dinasole. Diah. Ai ușmen cu gamosul, cu cei gamosi te facă. Hai la ușmen, eu îi dau de aici. Tu ați fost, am să cât ușmen. Hai la ușmen, eu îi dau de aici. Am murit și eu obiectiv și da. Am tu cauze, puta de ei. Arabi am dat, și ne va rai în gamosul cu mulie, dar ce ne rai de hai la gamosul cu el. Romeli gamge beli, vergavige. La fie, rai în gamge de aici, a de puta de hai la ușmen, hai la gamosul. Hai la gamosul? Ai avut acasă, nu poți să-ți spui că ești aici, dar ești aici, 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 gasul ăsta tânșe dar bine tigive da. Da, aproape tigive. Da, ramdenat iactiura mosahle obam soplis crebe bzedat cu ramdenat xira de strebodit soplis crebe bism mim dinare obas. Me soplis am xardat acest program azi da aproape bit 80% soplici davestari. Anu ver davestari, xir sashi, erisimeci, xorna bochi. Iko activuri mosahle oba. Activuri, ramdenat a tăcut, copilul cu imdenat activuri, mosahul obari, cu titul care va se serebota, asi, asor mozati, ca si da ahlubit. Anun da serebonden, da ahlubit, sama si da otras ca si mana, oel da gabt hilebuli, o gamukruli, conda ganz ca de bebi, asor mozati. Cum vă picăp, trebuie să mă activuri, obscalhi? Mă svergetuit. Oel da gabt hilebuli, o absolutura, ce înseamnă să zgantau se boli, cum vă svergetuit. Gismet, eter și hart. Გამარჯობა, მოგესალმები. გვაინტერესებს წნორში წყალი როდის დასრულდება, თუ მიმდინარეობს სამუშაოები. წნორის წყალმომარაგების საკითხი ყველაზე უფრო გასაკვირი და საინტერესოა. Დიდი მადლობა 0322-388-5 ჩვენი ტელეფონის ნომერი. Უპასუხოთ ბატონ დავით. Cunoști zarii au bevri probleme cu acest. Anu, cel municipal, te mai vagiare, pro cunoști bevri am elat smove de argam. S-a plebși u progava că te cunoști vergava că te imi to gzebi zgasa că te belia, ta gzeb sta cimi to verva că te imtru. Au celeba, sclebi unda ga că te geri zgzebi ga da sa trăieri cineva. Cunoști scarsa că te s-a plebi banchi, municipalul ga întarbi spontan de iertat. Cam copiliari, s-a luat milion o trasia ta silari, e samu și obi un dați că boli cu șem od gomit, am dait cu magram, im intensiv obitar, dait cu rogoț mosta hleba spir de vodit. Proiectul a fost așa, s-a luat colectiv, a fost proiectul, am agadat. Harvezi, harvezi, e cu ochi, a fost gapanul lobby sistem, a fost tutor milebis, harisci. Am întrebat de sau bariu, cum le batu, Gheorghe, am așa că el tansul ăsta, ce am vrut să ne boli cu. Analogia lui problema are, როგორც წნორში ასევე სიგნახში, 8.800.000 გამოყოფილია წნორში 24-საათიან წყალმომარაგებისთვის და 1.100.000 სიგნახში. Ანუ როგორც შეგვპირდნენ 10 მილიონამდე მხოლოდ წყალზე და მარტო წყალზე, დიახ, და როგორ იმიტომ რომ წნორში სასმელი წყალი ჭირს და მოსახლეობას იმედი აქვს ამ პროექტის, ამიტომ ხმას არავინ არ იღებს, მაგრამ ყველას პირდები, რომ აუცილებლად მაქსიმუმ 10 დღეში ეს სამუშაოები მასშტაბურად დაიწყება. დაიწყება, თუმცა დასრულების ვადა აქვს? დასრულების ვადა დაახლოებით 18-მდე არის. 18-მდე. ანუ როგორ პირდებიან, შესაძლებელია ეტაპობრივად. Ну, თანხობრივად რომ შევხედოთ 10 მილიონი საკმაოდ სოლიდური თანხა არის. დიახ. Mi-a tupro rosignaris municipalitate, iar არის რიცხობრივად და ტერიტორიულად ისეთი დიდი მუნიციპალიტეტი, თუმცა არის წიგნახში ორი ქალაქი, ორი დიდი ქალაქი, რომელსაც წყალმომარაგების პრობლემა სერიოზულად აქვს. Ამ წუთას ქალაქსა და ქალაქ წნორში და ქალაქ წიგნახში რა ვითარება წყალმომარაგების კუთხით? Აი როგორ მარაგებს? Წყალმომარაგების კუთხით ამჟამად პრობლემა არ არის. Problema გვექნება ძირითადად ზაფხულის თვეებში, როდესაც მოხმარება მატულობს ტემპერატურა მატულობს. Არ არის, მაგრამ ემსახურება ქალაქ სიღნახს და ქალაქ წნორს სახელმწიფო წყალმომარაგების კომპანია, დანარჩენ ტერიტორიებს ჩვენ სოფლებს ჩვენ ემსახურებით მუნიციპალიტეტი. Სიღნახში პრობლემა არ არის წყლის ნამდვილად, წყალი მუდმივად არის, მაგრამ წნორში არის გარკვეული უბნები, რომელთაც საათობრივ და გრაფიკით მიეწოდებათ.
ისე სადაც მიეწოდება ყველა ოჯახს აქვს თუ არის საუბნო ონკანები? საუბნო ონკანებიც კი არის საუბნო ონკანებიც. Საუბედუროთ ქალაქში. ინდივიდუალური ხშირია? ინდივიდუალური საუბნოც. Კი ბატონო, და რაც შეეხება წყლის ხარისხს, რამდენად კონტროლდება მისი ვარგისიანობა? როგორც პრეტენზიები თუ ის? სახელმწიფო კომპანია იმსახურება, მუდმივად იღებენ ლაბორატორიაში ისინი ანალიზებს ქლორა, ანუ სახელმწიფო კომპანია იმსახურება ამას, კახეთის წყლის სახელმწიფო კომპანია. ქალაქებს და ორი სოფელია, ზემო ბოდუ, ზემო მაღარო, ნუკრიანი, იგივე ანალოგიურად სახელმწიფო კომპანია მსახურებს. დანარჩენს მსახურებით მუნიციპალიტეტი, ყველა სოფელს. რასაც თქვენ მსახურებით, თქვათ იქ რამდენად დამაკმაყოფილებელი ვითარებაა წყალმომარაგების კუთხით და კიდევ რა შენიშვნები ისმის მოსახლეობისგან? ანუ ყველაზე რთული ამხრივ ქონდა სოფელი ანაგა, მთელი ზაფხულის მანძილზე და ისეთ წინააღმდეგობებს წავაწყდით, რომ ცისტერნებით ვეზიდებოდით მოსახლეობაში სარწყავ წყალს. ამიტომაც ერთ სათავე ნაგებობა დაემატა შემოდგომაზე, ორი ჭაბურღილი დაემატება. ანაგა, ვაქირი, ძირითადად ანაგა და საქობო, სადაც ძირითადი პრობლემა ჰქონდა, ყველაზე რთულად. ანუ ვაძლევ მოსახლეობას პირობას, რომ გარკვეულ წილად ამ სოფლებში გათვალისწინებულია ორ-ორი ჭაბურღილი, ანაგაშიც, ვაქირშიც, ერთი საქობოში და გასული წლის შედეგები აღარ გვექნება. დიახ, თუმცა გასული წელი ყველასთვის მძიმე იყო არნახული გვალვის გამო. სოფლის პროგრამებს მინდა დაუბრუნდე, თუმცა ზარის შემდეგ გისმენთ, ეთერში ხართ. გამარჯობათ. დიახ. ძლის მეხისა ძლის დაუკავშირდი. გამგებელს მინდა ვკითხო, ჩვენ დავწერეთ ორმილის მოსახლეობამ, რომლებიც დაშორებული ვართ ქალაქიდან 1 კილომეტრით, საშინელი მდგომარეობა. აქ დასახლება არის 85 წელი, 85 ოჯახი. წერილით მივმართეთ ჩვენ განცხადები და თხოვნით, რომ 1 კილომეტრი დაშორებული ვართ და საშინელ მდგომარეობაში ვართ, არ გაქვთ გზა. იმ განცხადებაზე შეგპირდა და აი თქვენთან ერთად გვითხრას, აკეთებს თუ არა გზას, გვაღირსებს თუ არა გზას. ძალიან გთხოვთ. წელს. დიახ, დიდი მადლობა ზარისთვის. 03-22-38-85-ია ჩვენი ტელეფონი და სიგნალის გამგებელია ჩვენ სტუდიაში, შეგიძლიათ თქვენც დაგვიკავშირდეთ. ანუ ორმილის დასახლება ქალაქ სიღნაღში არის. დიახ. ქალაქ სიღნაღის ცენტრიდან, საიდან გზის გაკეთებას გვეგმავთ, ბოლო კორპუსამდე არის 1400 მეტრი და ეს გზა რომ დაიგოს, დაახლოებით 500,000 ლარი არის საჭირო. 83 კომბლი ცხოვრობს. მოწყვეტილია ფაქტურად გარე სამყაროდან. ძალიან ცუდი გზა არის, 3 ათეული წელია ესენი ესე არიან. ტენდერი გამოაცხადეთ პროექტზე. პროექტში გამოვლენილი არის კომპანია, რომელმაც 20 მაისამდე წარმოგვიდგინოს ჩვენ პროექტი ორმილის გზის. ამის მერე პროექტის როცაც ხელში დავიჭერთ, დავიწყებთ ამის მოძიებას. ადგილობრივი ბიუჯეტი თავისთავად ამას მე ვერ გავაკეთებ, 500,000 რას ვერ გამოვყოფ, იმიტომ მაგის საშუალება ნამდვილად არ გვაქვს, მაგრამ გვაქვს რაღაც იმედები, არ მინდა ტელევიზიის წინას არ განვაცხადო, რომ ეს პროექტი განხორციელდება. წელს უკიდურეს შემთხვევაში მომაწერეს 100%, 100%-იანად. თუმცა მუნიციპალიტეტს დაწყებულია გზრუნვა პრობლემის აღმოსავლეთ. პროექტი 20 ბოლო ვადა არის 20 მაისი, პროექტი მზად გვექნება ჩვენ. კარგი, სოფლის პროგრამებზე გადავიდეთ, კრებები ახსენეთ თქვენ და რა პრიორიტეტები აირჩია თავად სოფლებმა? სოფლის ხარდაჭერის პროგრამიდან 56 პროექტი გვაქვს. ძირითადი პრიორიტეტი ისევ სასმელი წყალი არის, ანუ არსებული ქსელების, ძველი ქსელების, კომუნისტების დროინდელი ქსელების ამოცვლა. ცუდი მდგომარეობა ტიბანში, ვაქირში, ძალიან ბევრ სოფლებში, სადაც დაზიანებული არის ეს ქსელები და ეს ქსელები უნდა მოიცვალოს. დაახლოებით 6 ბაღში ცენტრალური გათბობის სამუშაოები მუშაობთ, ცენტრალური გათბობები მოვაწყოთ. ნუკრიანში სკვერი უნდა მოვაწყოთ. ეს ბაღები რომ დააკონკრეტოთ, რომელი სოფლების ბაღები? ილია წმინდაში კეთება ცენტრალური გათბობა, ცენტრალური გათბობა კეთდება კალურების ბაღში, ნუკრიანის ბაღში, ხირსის ბაღში, საქობოს ბაღში, მაშნარის ბაღში. 6 ბაღში კეთება ცენტრალური გათბობები. დანარჩენ დანარჩენში ზოგან არის, ზოგან მომოაწერს გავაკეთებთ.
Garda magisă, ești poluerte cu ozatiata salariali în Ucraina și calvatul în tia tulu care este zahmare, ești ustici, sahari, da, ești nu. Am ieșit să fac un video reportaj, va ce ne tma urebe să se rom. Da, o laze didi sopeli romeliat. O laze didi sopeli ali sakovo. Mosahleo. Mosahleo, da. Da, și să vă amintesc, da, finanțeba o promete, ic neboda, albă sakovo, și ideortizaria gismend. Camargeba? Alo? Gismet, tia. Patonul David, Sakovoși, Universitatea Scuciaze, cu ecranul tău arată stali. Cartea pe izulop. O să fie o bagatire o vasie. Tehnicul mi-e scremot, Universitatea Scremot. Tia, Didi Madloba, Sirna Riscam Gebelia, ce ni gada ce mi-stu marida, telefonis numeria 0 Sami Ori Ori, Sami Varva Ashuti, pirda pireteșia talk show ca heti sati, ta velo debit, tu în sacti urobas, upaschot pe domnul David. Concretul la Tromeli cu cea și zelva zusta tarut sau de magna, ai mag teritoria ze, tehnicum is quemot. Aris, Zalian Didi, probleme, da, man de el, ce a burgerit greba, da, selevici iculeba. Anu, sakoboși, scali e knebat, Onca saubul onca nebit. Ce soplebi guac zamudem eu sopeli, e huti e cu sopeli, sada sa oile sa ax, ojax și ax etanili magram, are soplebi sakobo, tibani, zvelian, sada saubul onca nebit, e kneba, da, sakobo și saubul onca nebit, e kneba cu oile sa. Nuli sami ori ori sami varva ascuti e samu zatia ta se liari gatuali sine boli iaris cea bor grize xelebi ta garda maxa soplus parda ceri de naris aris gatuali sine boli xelebi samu cula da capartoeva. Ai am să dați cu arceulia soplis mosahle obismir prioritate bi ucatu dați ca bulia samu șaubi antu gamarti obulit să sit hteba ho am samu șaubi și să fie interesari toalistinebs. Ucat tu dai doi scăși right up se anu. Ce am luat sunt taurobis ca în cargul lui Bagamo, de ce au să iau sasot huza tormet, iată să-l iau, biugeat și iau sasot huza leba, da, ca uite, s-a tenderat proiectevi. Proiectevi cam za debul iaris, etapa obriva de gabare, nu prostor, mai si stuis bolno de gocneva pe la proiecte, zilit a dat scaro tro, perioada ta se dau iscot, scalis samu și au ebi, dați că bul iaris, nu creian și scueris, și în nevoleba, o za atiata să-l iau iani, da, sunt lebul iaris, iliat să-mi disbac și hutmet iata să-l iau iani, centralul gatvoba. Aseve hirsaši centralul gatvobac soplis hadačerit programit haric tu ar stebi. Ori proiectia dacebuli. Tanačerim daicebă masivă. Nukriani skueri sa adgila sketebă. Nukriani skueri ketebă, sada si ustici sahli gaicna, tanamedrove tipis biblioteca aris, koela si ikve ketebă. Ikve ketebă, skueri ki. Da, ratan hai harcebă. Ocdatia tasili aris gamu. Ideotizaria gizment. Mogesalmevi. Camargeba. Gilocas, drevandel, drevandel, Marta, Sulia, Sakatelos. Didi Madloba, Minda Mogihados, Imisafisrom, Sirnachi, Sirnachi, Ahali Helisu, Flebis, Pirobepsi, Kairsna, Biblioteca Romelis, Flebis, Ganma Lobashi, Odatet Ili, Ozat Hutmedia, Tasitigni, Omit Orebuliu, Patronot. Patroni Gela Gela Shulis deputatis ta osnobit mohta bibliotekis aghdgena imave shenobashi mohta Sachadrako skolis aghdgena da gushin signas divisiu prezisiur prezis konda erisa upe kargakhas shepirebuli poliklinika risisa sidmadloba sokhis rogor Patron Gela Gela Shulis ise David Janikashvilis didi madloba. Madlob tsaristvis modit poliklinikaze ganvortsot tema giboto. Policlinica se face hrăba, sigur, și cele vis ganualuba și policlinica arar se băuda. Mosahle, supervele se mod hona, i-o da, vetan hrăba, de când e cimitor, un calax horo, zoriata si caci, ta tveși da, hrăba, atiata si caci studenti, turisti aris. Cold river, tora se ama si caci, mai ce modis. Anu elementarul at Ariko, Sasha Olebaro, bisme, an laboratoria conoda și asului, cu analizia ego, an echip tanga sunt juniu. Tu ai pompezul șenoba, tavi sau taragu șenebia, tu ai municipalitatea șenoba, cu copiii, ai ca șeri șenoba, hutia o tahi movat, cred, taramedorove, standarde viste, pe care șeri să avem policlinicas,
განთავსებული იქნება ყველა პროფილის ექიმი, ყველა პროფილის აბსოლუტურად თვალის ექიმი, თერაპევტი, ენდოკრინოლოგი, ყველა იქნება ლაბორატორია ყოველდღიურად იმუშავებს, ექოსკოპია იქნება. Da, garda magisa, ce ne șenoba, ce ne gonsahureba Archimedes clinica, romelicinoloșii ales când au sebuli, Archimedes și Muctava za siulpurizi, mancana microautobusi ca cerebuli, ikneba policlinica asta, upasot, nebisvier, pacientul meu sahureba, tu ga dau debeli, condalu bacere de ban, turi analizebi, Archimedes clinica și upasot, ga dau icoane, da, ga dau icoane, nebisvier pacienți. Radhan ga dau icoane, policlinica ze. Adgilobrivi bugete, tavistavat, odsta e tiata siliarii, iar șenoba conda, ce ni s-a putut avea, huti otahi, sremoti, calma horcea. Nu șenoba ze, tanhebi, staharji sau cile vluba, agari. Ari cu centri și azi, ganar gebulie, șenoba, cu el a spus, mi s-a suleliat, albat, morgebulie, kneba. Tia, nuli sami ori ori sami varva, ascutia, ce ni în telefonist numeri. Ma urmează să uzliat darecos, ce ni studii este mari signali scam gebeli, tutmeti, tutir ce bagadat se mi-a strulebam de da, iac tiuret, batun David, tocmai ni biugeti arts tu ise moțulobiti, așa și na cei na problema, da centralul biugeti da gehmarat. Cez ramdenat stora truldeba biugeti, ce moțulobe bisma ce nebeli. Gasul cel cargat, tu ai nagli șentul marta urtule celi, cu ce am pus goalul iscamo, dar tu ai nibiuget zilt, dar mi-ți scada sahacia, dar mă câte boli, dacă mă chmare centrali buget, sama si ata silaris, magram, sama si ata silaris, gardam, buget mai zgad mă sabolo, 60%. Primul cartar, 60% iaris, azi cu 10%. Anu, tu ai gada sahade biaris, cone bi zgada sahade bi, romle bi ce modi sa stumul bi da, mi-ți scada sahade bi da, car cu oțile atmo sa greble bi. Primul cartar, 60% iaris, cu 10%. Au celebrat cu el la cuarta, ai dat să-l iau urgent, mașe să-l deba. Da, cu el la poliotic am horțil deba. Mai mi-a dat visar gheblu, șem, cu el, da, madul meu, uha dom. Igor Hmareba, regionul lui Ganu Talebis, sam ministrul Magram, garda, gamo copilul Tanhevisa, Sakzau departamentul Gustrul Lebs, nișul Evan Samușau Lebs. Signa că ceasa s-a sfârșit, Sakdel, Kedeli, cu Dazia Nebuli, Romelis, da, Apleu, Dora, Siata, Sleram, deci de-a dat cel mai sașul Lebar, cu Sakzau departamentul lui Ketevs Makedels, ta asebe, Bodvis Hevši, colectorii, Uzar Mazari, colectorii, Ais, Romelis, milioane de arici deba. Igor Samușau Lebs, Gustrul Lebs, Sakzau departamentul. Garda Magisa, municipalul Ligarin Tarebis Fondi, Tana Dapina Sebit, Hershekul Levaga Fondului Box, 1.800.000 seschi, 1.800.000 Am hrăda proiecte, sigur, în Raviun și Alba Targan Horțiele Bula, sami ATO-ul Țelei Icneba. Am ves gza, da, ca și revs, mogă să ne bat sigur, iar este zeta, da, cueta zone, da, copili, zeta zonii soplevs, da, ca și revs, cueta zonii soplevs. Tu ești în clinica, si care s-a chimat de canalge boli, da, moțile boli, cu sopeli, bodbe, magaro, iliați, mi-a zis, bod, nucleiani, da, da, es gza, sa șoleba, scoala, smisens, asebe Bodvischevis bazari aris sadats quella glexis iqridis tavis produktebs bazartan umoqlesi misasvili gza es gza damtavdeba iulisis tveshi tia biudjetis shesrulebi azev saugrobdit pirl kvartalze minda kitkhot gasuli tslis shesrulebis machvenebeli zogadat rogori iqo pirl kvartali kho ara tslemandeze visaubret 2014 tslis biudjeti mtlianad Premierul dacă aș fi rebit Ramid Goma, a fost adgilobiu Helis Pleba, Sularis Holmeh Mauri, am asam dacă aș fi rebit, da, cel Ramdeger a riscat o listă în ebulit, când spui UGC, în Ramdeger Gaița. Premierul cel Gaița, ce întâlnă Orger. Da. Anume, Radgana Sortul este cel cu un cargat, e cita de când ești premier, s-a ahat, o tvere gaveți, mi-e premier gaveți, Natalis Gebis, Natalis Gebis. Ce înseamnă UGC?
თანხების მობილიზება მოხდა. გამგეობამ ვიმუშავეთ, იყო ისეთი თანხები, რომლებიც 2011, 2012, 2013 წლის თანხები ბიუჯეტში არ იყო მოხდილი. ეს თანხები მოხდილი იყო ან სხვა რაიონის, ვთქვათ, ვაკესაბურთალოს რაიონში, გურჯანის რაიონში, თელავის რაიონში, რომელი ფირმაც ადი იყო რეგისტრირებული, იქ რიცხავდა თანხებს. ეს თანხები მოვიზიდეთ, დაგვეხმარა შემოსავლების სამსახური და დაახლოებით 600 000 ლარი თანხა მოიღეთ. Gaveți premia, da, meoret, gaveți sa odgomot. Anu, ertel, tu se sa zelo mogut sa mai ertel sa ahatlot, kide o gaveți premia. Premia, da, hule, tot homozatia ta siliari cima. Argos gada turtul istatebi, ce formul, ta sormoz da ori kaci mi-o kutin sa mai practic, urat, asociat sam diarvat, sa kele boloși da, gam gheba și întâlnianat, ori mi-o gan ertat, i cima, tu ești o homozatia ta siliari. Ce ai mi-o dugma rogori iaris? Specialiști, reprezentanți, scherzi, asahebi, helpasi, august, odhasor muciliari, odhasor muciliari, zarijam, cirija. Kizogistul, vin caru, sam sokor, visa caru, august, imistul, șezile, magali, helpasi, magram. Adamian, reprezentanți, mușavus, municipalitate, dadi, zuelian, agidanti, bani, dar imas, dreși, treși, asiliari, mai suna sam zarot. Transport și gada sahdeliata. Is sama siliari, cargi specialist, vis zarijam, sota, mega mecseva, cargi specialist, gadava, kerzos sector și gadava, cargi juristi, cargi buhalteri, cargi economisti, cargi șenebeli. Anu, sama siliari, cargi specialist, verda autoevda. Ce e ca și orice vain sună ca și premier. Nuli sami ori ori, sami varva ashutia, ce în telefonis numeri, tumca me visur webdiro, mesame, da garga gheța, timitorom, telirigi municipalitete, bișetan. Da, zogadat midgomaris rom, orit sak maris ihneba, celica či orger gacemuli. Konkurs za mi da gada videt, rogor čajera proces ma, ramde na das rul dat kojens municipalite či sa atestacio procesi. Konkursi gamocadebuli konda gamgeobaši da sakrebuli samozato vakansiaze, faktura das rul lebuli jaris, Da, ce au trei vacanțe, am lăsat să am trei și am luat scădere. Tanu, verga de la Haverce, tanu, trei erti buhalteri, iar tu ar trebui, erti ori super și specialist. Concursi, tavi stavat, ca nu ne era ceai, iar am agram, s-a bolo ședeg, zalinar tur, tur, ia ce întus. Timitul municipalității, zilta, dat cam concursi, monoțeleba, si reps, adgilobrevi, mosahleba. Adgilobrevi, mosahleba. Am ყველა ნაცნობია, ყველა მეგობარია, მეგობრისვილია და ძალიან რთულია ჩემთვის, მაგრამ კომისია ჰქონდა შექმნილი, ჩვენ კომისია იყო კომპეტენტური, ტესტირების მიერ გადიოდნენ კომისიაზე, კი განაწყვეტებული ხალხი დაგვრჩა, მაგრამ იმითო აქვს კონკურსი რომ ყველა გადაზარია, გისმენთ ეთერში ხართ? მაბათიეთ. დიახ. მაგრამ მაშინ არ დაგირეკავს კენაცალ. გისმენთ. სკოლის შენ Tia. Brzanet, gismet. Ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო გამგებელსაც და გელა-გელა შვილსაც ამისათვის. Პრობლემა დარჩა ისე. Პრობლემა სკოლაში ჩარეგავს. Წალი და ერთი თხოვნა გვაქვს, რომ იქნებ ჩვენ სტადიონს, რომელზეც ბავშვები ფიზკულტურის გაკვეთილებს ატარებენ, ეგება მიგვიხედონ, რომ შემოსაფარგლია და დიდი მადლობა ზარისთვის 0322385 რამდენიმე წუთი რჩება ჩვენი გადაცემის დასრულებამდე. კონკურსზე ამოწუროთ, ანუ ახალი კადრები თუ მოვიდნენ კონკურსის შედეგად? 9 ახალი კადრი შემოვიდა. 9 ახალგაზრდა, რომელსაც არსად არ უმუშავია ისეთები თითქმის. ინჟინერები, განათლებულები. Რამდენად ობიექტურად იყო ეს კონკურსი? Ვენი შეფასებით. Ეგ კითხვა ჩემთვის და ეგ პასუხი ჩემთვის უხერხ. ჩემი რა თქმა უნდა, ჩემი შეხედულებით, ჩემი შეხედულებით და პრეტენზიები. ქონდა 2-3 საჩივარი, შეათ 2 საჩივარი შეტანილი. დიახ. ობიექტურად იყო, რამე თუ კომისიაში ობიექტური ხალხი იყო შესული. ანუ გამოცდილებით შევაჩიეთ ეს ხალხი. დიახ, გისმენთ ეთერში ხართ? გამარჯობათ, მოგესალმები, დღევანდელ დღეს გილოცავ პირველი რიგში თქვენს დასრულიათ საქართველოს და უპირველესად მადლობით მინდა დავიწყო. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენ დეპუტატს, დიდი მადლობა უნდა გადაუხადო ჩვენ მთავრობას, იმიტომ რომ კახეთი აღარ დაისეტყვება. ამაზე არავინ არ ლაპარაკობს. კახეთში სეტყვა აღარ იქნება და ჩვენი ხალხი ამ დიდი უბედურებისაგან გადარჩება. გარდა ამისა, ჩვენ ვიცით, რომ წელში მიმდინარეობს
ის მშენებლობა წნოში გაკეთდა ძალიან კარგად მართალია ბაღი მაგრამ რაღაც შესაკეთებლები იყო და დიდი მადლობა მინდა გადავიხადო ამისათვისაც და მაინტერესებს ერთი რაღაცა ამდენი რამე გაკეთდა მაგრამ რატომ არ ხდება ამ ყველაფრის პიარი რომ რაიონში ამდენი კარგი რამე კეთდება დიახ, დიდი მადლობა. პიარი ახალი ხელისუფლების პრობლემაა, ზოგადად და ამას თავადაც აღიარებენ 0322-3885 ჩვენი ტელეფონის ნომერი. ბატონო, შეიძლება სიტყვის საწინააღმდეგო უნდა გვეუბნოს. დიახ, გისმენთ. რაიონში 11 საცეცხლე წერტილი დაიდგა, ანუ კახეთში ცენტრალური ლოკატორი სიგნალის რაიონშია, ჭოტორში არის. 95% დაფარული იქნება სეტყვისგან და დაზღვეული იქნება ყველა მოსახლეობა. 11-ვე წერტილი დამონტაჟებული არის, ანუ სისტემაში ჩართვა მოხდება თვის ბოლომდე ყველასე და ყველა იქნება დაცული. რომელ ადგილებშია ეს წერტილი? ეს ყველა სოფელში არის. ანაგა ვაკი, ყველა სოფელში და ზოგ სოფელში ორგან არის. ანუ მოცულობ ყველა მოიცულ მთელ ტერიტორიაზე. აი ეს კითხვა სხვათაშორის იყო რა, თქვათ, ეხა ცუდი ამიდებია, წვიმებია, თქვათ, ხვალ იყოს სეტყვა. როდის შეიძლება როგორც ვიცი, შევხვდი მაგ დელტა მონტაჟებს მაგებს, თვის ბოლომდე მოხდება სისტემაში ჩართვა. თვის ბოლომდე არაფერი არ, თვის ბოლომდე. გუბერნატორიც ასე ამბობს, რომ სადღაც 20 დაახლოებით თვის ბოლომდე. და გარდა მაგისა, რაკეტები, რომლებიც უნდა გავყოფა. კი, რა შემიძლია აღნიშნო ერთ-ერთი ფაქტი, წარმატებული ფაქტი ამ ხელისუფლების ბოლოს შარშან და წელს 400 ჰექტარამდე ვენახი გაშენდა ჩვენს მუნიციპალიტეტში. 400 ჰექტარი ვენახი ჩვენთვის ძალიან ბევრი არის. მით უმეტეს რომ წინა წლებში ეს ვენახები იჭრებოდა და მცირდებოდა ფართობები. მით უმეტეს რომ არც ერთ ღვინის ქარხანა არ გვაქვს სიღნაღის რაიონში და თვითონ ღვინის ქარხანას არ გაუშენებია, კერძო სექტორმა გააშენა 400 ჰექტარი ვენახი. ყველა რაიონში, კახეთის ყველა რაიონში შეინიშნება ვენახების გაშენების ვთქვათ პროცესი აქტიურად და ასევე უნდა ითქვას, რომ ადგილობრივი მოსახლეობის მუშახელი ჭირს, რომ ხალხი დასაქმდა ამ ვენახების გაშენებაზე. აუდიტს მინდა შევეხო თქვენთან, აიპებს ან გამგეობას რამდენად არსებობს აუდიტის დასკვნები და რა შენიშვნები არის თუ ჩვენ ყოველთვის პირველ მაისამდე ვალდებული ვართ გამგეობამ წინა წლის ბიუჯეტს წარუდგინოს საკრებულოს განსახილველად დასამტკიცებლად. ამისათვის იმის გამო რომ საკრებულო ჩვენ დაზღვეულები ყოფილიყავით მოვიწვიოთ კერძო აუდიტმა შეამოწმა როგორც გამგეობა ისე IP-ები. ანუ საკრებულოზე გავიტანეთ აუდიტის დასკვნა ბიუჯეტის შესრულებასთან დაკავშირებით. რაც შეეხება IP-ს, ყველა IP შემოწმდა, რა თქმა უნდა, ხარვეზები იყო გამგეობაშიც. აი თქვენ პირადად რომელ შენიშვნის გათვალისწინებას გეგმავთ? მე გეგმავ რომ ჩვენთან გამგეობაში მოსაწესრიგებელი იყო ბუღალტერული აღრიცხვა. კი, ეს ყველაფერი პროგრამულად ხორციელდება, მაგრამ ბუღალტერი არ ყვარდა გამგეობას. რაც მე მივედი იქამდეც და იმის მერეც დაახლოებით 8 თუ 9 თვე ბუღალტერი არ ყვარდა. აი სწორედ იმიტომ არ ყვარდა კარგი ბუღალტერები ვინც არიან 400 ლარზე არავინ არ მოდის. იმიტომ რომ დაკავებულია დღე ყოველთვის პასუხისმგებელია რაღაცაზე, გარბიან კერძო სექტორში 1000 და 2000 ლარიანზე. ვიშოვე ბუღალტერი ორი თვე არის, მუშაობენ და რაც შეიძლება მქონდა მაგას გავითვალისწინებთ. კიდევ რა ხარვეზებზე იყო გამახვილებული ყურადღება ამ დასკვნებში? ძირითადად შესყიდვებში არის პატარ-პატარა შენიშვნები ქონდა, ისეთ სერიოზული დარღვევა აბსოლუტურად არაფერი. ეს იყო 2014 წელს ელაპარაკი. დიახ. და სტადიონები ახსენეს, თუნდაც მინი სტადიონების რეაბილიტაციის კუთხით, ამით დავასრულოთ, რას გეგმავთ? სტადიონებს რაც შეეხება, ან რა ვითარებაა სოფლებში? მიმდინარე ძალიან რთული მდგომარეობა. თუნ მდგომარეობა ახალგაზრდებს ყურადღებას ვერ ვაქცევს. სტადიონები გვაქვს ძალიან მცირე, არა და ყველა სოფელში აუცილებლად გვჭირდება სტადიონი და რაღაც სპორტული გამოჯანსაღებელი კომპლექსი. პირველ რიგში ეს ჭირდება წნორს. პირველ რიგში ჭირდება წნორს და წნორის მოსახლეობას, იმიტომ რომ 6-7000 კაცი წნორში ცხოვრობს. მიმდებარე სოფელია ბოდვისხევი, ჯუგანი, საქობო, დაახლოებით 15000 კაცი, 17000 კაცი არის და ნორმალური ერთი სპორტული კომპლექსი არაფერი არ აქვს. მე პირდაპირ წნორის მოსახლეობას წელს რა თქმა უნდა ვერ. კულტურული ცხოვრების გამოცოცხლება წელს რა თქმა უნდა მაგის პირობას ვერ ვიცი, მაგრამ წნორში აუცილებელია. მე გამგებლობებიდან ისე არ წავალო, წნორში არ გავაკეთო, რაც ყველაზე აუცილებელია. კულტურული ცხოვრების გამოცოცხლება თუ მოხდა თქვენს პერიოდში? რაიონს გაზეთი არ ქონდა. დიახ. ამით დავიწყოთ. გაზეთი არ ქონდა, ორი ნომერი გამოვიდა, მესამე ნომერი გამოდის ახლა.
Nu, gazetii martalia, tavidan davizgat, pirueli dacreba aris, da ahalbeda, da orpurciliani guax. Magra motxona iqo am gazetis mosakhleobidan, qvela saakupleba, tavisi tserili, tavisi ganzkhadeba ganatavsos da problema aravis ar ikneba, dadebitis uarqopits qvelaperi. Is chventvis sarke ikneba gamgobistvis, chveni mushaobistvis da qvela shenishnas miwiqebt gazetchi da mosakhleobastan ai davasrot ukve mokhalakita miwiqebis dgeebtan dakavshirebit rogor aris tkventan. Დაწესებული დღე ორშაბათია. დიახ. ფაქტურად ყოველდღე ხდება მოქალაქეთა მიღება. დიდი მადლობა. ეს გახდა სიგნალის გამგებელი დავით ჯანიკაშვილი, რომელიც ჩვენთან მაყურებლის შეკითხვებს პასუხობდა ყოველ სამშაბათს 13:00 და 20:00 წუთზე ობიექტივის ეთერში, თოქშოუ კახეთის საათია, ასე რომ დაგველოდეთ. მე ჟურნალისტი ილია მარკოფლიშვილი ვარ და ჩვენ ერთმანეთში ხვდებით კვირას 7